ემორჩილეთ პოლიციის კანონიერ მოთხოვნას, გაემორჩილეთ, შეწყვიტეთ აღნიშნული ქმედება, გაემორჩილეთ პოლიციის კანონიერ ქმედებას. მობრძანეთ, კი ბატონო, წინააღმდეგობას ნუ გაგვიწევთ, წინააღმდეგობას ნუ გაგვიწევთ, წინააღმდეგობას ნუ გაგვიწევთ, თქვენს მიმართ ჩადენილია სამართალდარღვევა. მობრძანეთ. გააჩერე, მან გააჩერე, გააჩერე იყოს მან. ბატონო. აი ხა გაპიარდებით, ეს აიტვირთება Facebook-ზე ეგრევე. დიმა, მოიცა, რა გაპიარებთ? რა შუაშია. აი შუაშია ხო დეპუტატს აკავებთ პლაკატის გაკრვისთვის. აბა დააკავეთ. მერე განყოფილებას დავნახოთ. ო, კაი, კაი, კაი. გვერდით გადავიდეთ რა. პატივცემული, არ არის დაკავება. რობოტაც არ ვსაუბრობენ, დაკავება არ არის. რა ვიცი, არ საკითხოა. საპატრულო, ავიწყეთ, მიბრძანეთ, გაკაღებას არ მივიღებ, მიბრძანეთ. ეგ მოქალაქე არ არის, დეპუტატი არის პარლამენტის. ტროტუარზე გადავიდეთ, წავადით ნაწილიდან გადავიდეთ. თქვენთან გადასხვიდრებული დოკუმენტია თქვენ. არის ამ თქვენ პირადობის არ არის პარლამენტის წევრი. ეს არა, ეს არის ოფიციალური დოკუმენტი და ფასებით საკმარისია იმისთვის, რომ თქვენ მიიღოთ კრიმინალი. მერე კი ბატონო, პირადობის მოწვევა ეს არის პირადობის დამადასტურებული დოკუმენტი. დიახ, თქვენ პოლიცია, კი ბატონო, პოლიციელი გთხოვთ, რომ წარმოგიდგინოთ საბუთი. იგი დამახასიათებელია. ბატონო შოთა, საცხოვრებელი ისა ვარ. ფაქტიური თუ იურიდიული? იურიდიული მისამართი. იურიდიულად ქუჩა ნომერი 4, ეს არის იურიდიული მისამართი, ქობულეთის ქუჩა 34. ადვოკატი ვარ. ეს არის შეიძლება რომ დავეთქო. მისამართი ფაქტიურად. 5 წუთი უნდა დაგვეხმაროთ. ეხლა გადავიდეთ.